მოიწვეს. Სამხრეთ საქართველოს სავაჭრო ურთიერთობა და ახლოვება თუ დისტანცირება. Ამ სახელწოდების კვლევის შედეგები PMC-ის კვლევითმა ცენტრმა წარადგინა. კვლევამ გაანალიზა თუ რა გამოწვევებისა და შესაძლებლობების წინაშე დადგება საქართველოს სომხეთის ევრაზიულ ეკონომიკურ კავშირში სრულად ინტეგრირების შემდეგ. კვლევამ ასევე აჩვენა ის პირველადი შედეგები, რაც მეზობელი ქვეყნის ევრაზიულ კავშირში გაწევრიანებას მოჰყვა. ჩვენი რეპორტიორი ნუცა შუბაშვილი ესწრებოდა კვლევის პრეზენტაციას, ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნუცა, რა საფრთხეებზე საუბრობენ სპეციალისტები? გისმენთ. სომხეთის ევრაზიულ ეკონომიკურ კავშირში გაწევრიანება უკვე აისახა ნეგატიურად საქართველოსა და ქართველ ექსპორტიორებზე. კერძოდ, საბაჟოზე გამკაცრდა ბიუროკრატიული პროცედურები და გაიზარდა იმ დოკუმენტების ჩამონათვალი, რომელთა წარდგენის ვალდებულებაც ექსპორტიორებს აქვთ. შესაბამისად, ბიზნეს საექსპორტო დანახარჯებიც გაიზარდა. მეორე ცვლილება, რაც სომხეთის გაერთიანებაში გაწევრიანებას მოყვა, კავშირის წევრი ქვეყნებიდან, რუსეთიდან, ბელარუსიდან, ყაზახეთიდან და ყირგიზეთიდან სომხეთში იმპორტისას დამატებული ღირებულების გადასახადი ახადისგან გათავისუფლება იყო. კვლევის ავტორები მიიჩნევენ, რომ ცალკეული ქვეყნებისთვის მსგავსი უპირატესობის მინიჭება ეწინააღმდეგება საქართველოსა და სომხეთს შორის გაფორმებულ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას, რადგან არაპირდაპირ ხდება საქართველოდან სომხეთში ექსპორტირებული პროდუქციის დისკრიმინაცია. აღსანიშნავია, რომ საქართველოდან ავტომობილების რეექსპორტის მნიშვნელოვანი წილი სწორედ სომხეთზე მოდიოდა, თუმცა 2015 წელს ეს მაჩვენებელი 60%-ით შემცირდა. ასევე შემცირდა ისეთი პროდუქციის ექსპორტი, როგორიცაა სამკურნალო საშუალებები, მსუბუქი ავტომობილები, ხის ნაკეთობები. კვლევის ავტორები მიიჩნევენ, რომ რეექსპორტისა და ექსპორტის შემცირება გარკვეულწილად სწორედ სომხეთის ევრაზიულ გაერთიანებაში გაწევრიანებას უკავშირდება. სომხეთის ევრაზიულ კავშირში გაწევრიანებამ ქვეყნის ბიუროკრატიული პროცედურები მნიშვნელოვნად გაზარდა. ახლა კომპანიები ვალდებულნი არიან საბაჟოზე გაცილებით მეტი დოკუმენტაცია წარადგინონ, რაც ბუნებრივია მათ ხარჯებსაც უზრდით. შეღავათი, რომელიც სომხეთმა ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის დააწესა, სხვა ქვეყნების და ასევე საქართველოს გარკვეული დისკრიმინაციაა და წინააღმდეგობაში მოდის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებასთან. იმპორტიორებს არ სურთ დამატებითი დანახარჯების გაწევა და შესაბამისად მათთვის უკვე აღარაა საინტერესო საქართველოს გავლით სომხეთში ავტომობილების შეტანა. ბოლო წლებში მცირდება საქართველოს სომხეთს შორის სავაჭრო ბრუნვაც. მაგალითად, 2014 წელს ეს მაჩვენებელი 498 მილიონი დოლარი იყო, ხოლო 2015 წელს 355 მილიონი. ლიბერალური სავაჭრო პოლიტიკიდან პროტექციონისტულისკენ, ასე აფასებენ სპეციალისტები სომხეთის ევრაზიულ კავშირში გაწევრიანებას და მიიჩნევენ, რომ გაერთიანებაში სომხეთის ინტეგრაციის შემდგომი პროცესი საქართველოს სომხეთის სავაჭრო ბრუნვას კიდევ უფრო შეამცირებს. როგორც ცნობილია, მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში სომხეთი ევრაზიული კავშირის არაწევრი ქვეყნებისთვის ავტომობილების იმპორტზე დამატებითი გადასახადების დაწესებას გეგმავს, ასევე კავშირის წევრ ქვეყნებს შორის ეტაპობრივად საბაჟო ტარიფების ლიბერალიზაცია იგეგმება, არაწევრი ქვეყნებისთვის კი ტარიფების ზრდა. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ ეს გარემოება საქართველოს არაკონკურენტულ პირობებში ჩააყენებს. შესაბამისად, საქართველოს მთავრობას ურჩევენ მონიტორინგი გაუწიოს სომხეთის ევრაზიულ კავშირში ინტეგრაციას, თუმცა ამავდროულად არ გამორიცხავენ, რომ სავაჭრო ბრუნვის შემცირების პარალელურად საქართველოს სომხეთთან საინვესტიციო მიმართულებით ახალი შესაძლებლობები გაეხსნა. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მთავრობამ სომხეთის მთავრობასთან შეთანხმებით მაქსიმალურად გაავრცელოს ინფორმაცია იმ ახალ რეგულაციებზე, რომელიც შევაწალა შე, იმისთვის რომ ბიზნესი იყოს უფრო, ბიზნესმა უფრო კარგად იცოდეს რა ელოდება საზღვარზე და უფრო კარგად დაგეგმოს თავისი ეკონომიკური ურთიერთობები სომხეთთან. ნებისმიერი არა ევრაზიის კავშირის კონი ქვეყნიდან ავტომობილის იმპორტი სომხეთში იქნება არათანაბარ პირობებში ჩაყენებული ევრაზიის კავშირში, შესაბამისად გაცილებით გართულდება ავტომობილების რეექსპორტი საქართველოს გავლით სომხეთში. ეს შეეხება თითქმის ყველა პროდუქციას, რომელიც ჩვენ არაკონკურენტუნარიანი გახდებით ქვეყანა ევრაზიის კავშირში შემავალ სხვა ქვეყნებთან შედარებით, რომლებიც სომხეთთან თავისუფალ რეჟიმში ევაჭრებენ. ევროკავშირთან გვაქვს სავაჭრო ურთიერთობის შესაბამისად ბევრი ინვესტორისთვის ჩვენ ხდებით უფრო განსხვავებულ ბაზარზე გასვლის საშუალება, როდესაც სომხეთი ხდება სხვა ბაზარზე გასვლის საშუალება. ეს რა თქმა უნდა თქვათ სომხური ბიზნესებისთვის სომხეთში დამატებითი მოტივაცია, რომ საქართველოში ჩადონ ინვესტიცია, იმისთვის რომ შემდეგ ევროკავშირში გაიტანონ პროდუქცია. ანალოგიურად შეიძლება ქართული ბიზნესებისთვის დამატებითი მოტივაცია იყოს, რომ ჩადონ თანხები ინვესტიციების სომხეთში, რომ უკვე ევრაზიის კავშირში უფრო თავისუფლად გაქონდეთ. სომხეთი ევრაზიულ ეკონომიკურ კავშირთან სრულ ინტეგრაციას და შესაბამისად სხვადასხვა სატარიფო და არასატარიფო ბარიერების დაწესებას ეტაპობრივად 2025 წლამდე გეგმავს.